შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოში მოდერნიზაციის პროცესი მიმდინარეობს, რომლის ფარგლებში სააგენტოს დირექტორმა მეხანძრე მაშველების სრულშემადგენლობას ახალი ყოველდღიური ფორმები გადასცა. აღნიშნული ღონისძიება მთელი ქვეყნის მასშტაბით განხორციელდა. მეხანძრე მაშველებს უახლოეს მომავალში ახალი საბრძოლო ფორმებიც გადაეცემათ. განახლდება ავტოპარკი, რაც ხელშეუწყობს საგანგებო სიტუაციებზე ეფექტურ რეაგირებას და სააგენტოს შესაძლებლობების გაძლიერებას. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს სრულ შემადგენლობას მთელი ქვეყნის მასშტაბით, როგორც რეგიონებში, ასევე თბილისში გადაეცათ ყოველდღიური ფორმები. ასევე უახლოეს მომავალში დაგეგმილი გვაქვს სახანძრო საბრძოლო ფორმების გადაცემა. ჩვენთვის ძალზედ მნიშვნელოვანია მეხანძრე მაშველების კომფორტულ პირობებზე ზრუნვა, რაც აუცილებლად აისახება მომავალში მათ მეტ ეფექტურ მუშაობას.